გამარჯობა, მე ვარ ჟურნალისტი თამარ გლონტი. ეს არის ბლიც ინტერვიუ ვანო ჩხიკვაძესთან. მადლობა ჩართვისთვის. კითხვაზე პასუხისთვის თქვენ 30 წამი გაქვთ. როგორია საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი? დეკლარირებულად საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი, რა თქმა უნდა, პროევროპულია და პროდასავლური ზოგადად, თუმცა ბოლო პერიოდში იმის გათვალისწინებით, რა განცხადებებიც ისმის ხელისუფლების მაღალი დონის წარმომადგენლების მხრიდან, ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი რჩება ამასთან დაკავშირებით. შესაძლებელია მივიჩნიოთ, რომ თანხმობაში არ არის ოფიციალურად გაცხადებული საგარეო კურსი ფაქტიურისგან. Ცდა არის ძალიან ისეთი მძიმე ბრალდება, რომ მე ვფიქრობ, არასწორი იქნება ესე პირდაპირ ამის გაცხადება. ჯერ კიდევ რჩება იმედი, რომ ესე არ არის და ამას აი ხავს სავარქმოდი ესე თქვა ჩამოაუჩებულები ყველა. რა არის ამ ეტაპზე მთავარი გამოწვევა ქვეყნისთვის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით? ესეთი გამოწვევები ბევრია, ბუნებრივია. Ну, ერთი რა თქმა უნდა არის ის, რომ ჩვენ არ უნდა ჩამორჩეთ ტრიოს ფორმატი, რომელიც არსებობს უკრაინა მოლდოვას და მათთან ერთად გავაგრძელოთ სხვა ევროინტეგრაციისკენ და ევროკავშირისკენ ზოგადად. სხვა შემთხვევაში ალბათ ძალიან გაჭირდება, ძალიან დაგრძელდება ეს. რატომ სჭირდება საქართველოს ევროინტეგრაცია და ევროკავშირი? მე ძალიან ძნელია ამის თქმა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ საჭიროებას თუ დავინახავთ, ეს არის ერთადერთი გზა, ერთადერთი საშუალება იმისა, რომ ქვეყანა თავისი, ასე ვთქვათ, ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე არ დადგეს. სხვა შემთხვევაში სერიოზულად იქნება და ძალიან მწვავედ დადგება ეს საკითხი. რატომ კეთდება განცხადებები იმის შესახებ, რომ ევროკავშირში გაწევრიანებით ნაწილობრივ ქვეყანა კარგავს სუვერენიტეტს? მე მგონი, ამ განცხადების ავტორებმა უბრალოდ არიციან, როგორ მუშაობს და ფუნქციონირებს ევროკავში. რბილად რომ თქვა. სხვა შემთხვევაში ეს არის განზრახ ფაქტების დამახინჯი. როგორია ქართული ოცნების გეგმა ევროკავშირის 12 პირობის შესასრულებლად? ძალიან მონოპოლისტური მოდი ესე ვითხოვდი, იმიტომ რომ ისინი არ იზიარებენ სხვა ხედვას, რომელიც შესთავაზა სამოქალაქო საზოგადოებამ და რომელიც შესთავაზა ასევე სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა. გეგმა არის მარტივი, რომ წარმატება დაიბრალოს თვითონ ქართულმა ოცნებამ, მხოლოდ და მხოლოდ, ხოლო წარუმატებლობა სრულად დააბრალოს სხვა ძალებს, იქნება ეს ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება. ევროკავშირს აქვს 12 მოთხოვნა. ნაწილობრივ მაინც თუ დაიწყო ქართულმა ოცნებამ შესრულება ამ მოთხოვნების? კი, ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, რომ ეს შესრულების პროცესი მიმდინარეობს, თუმცა აქ არის ისეთი საკითხები, რომლებიც შედარებით ადვილად არის შესასრულებელი, რადგან გენდერულ ნაწილში გარკვეული წინსვლა გვაქვს და გვქონდა აქამდე, მაგრამ არის ისეთები, რომლებიც რთულად შესასრულებელია. იგივე პოლარიზაციის ნაწილი, დეოლიგარქიზაციის ნაწილი, მართლმსაჯულების ნაწილი. რეალურად არაფერი ახალი იქ არ არის, გარდა დეოლიგარქიზაციისა, ის რაც მოგვცა ევროკავშირმა 12 კრიტერიუმად, 12 პუნქტად, აქედან 11 დეოლიგარქიზაციის ნაცვლად ყოველთვის იყო ის პრობლემა და გამოწვევა, რაც რჩებოდა ჩვენთვის სირთულეებად და ყოველთვის, ასე ვთქვათ, არასრულად ხდებოდა მის შესრულება. რა მოხდება მაშინ, თუ არ შესრულდა 12-ვე პუნქტი? საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. მადლობა. ეს იყო ბლიც ინტერვიუ ბანო ჩხიკვაძესთან. მადლობა ინტერვიუსთვის. გემშვიდობებით, ნახვამდის.